Dedico ha auxiliar da Austro le dark meu rato da fic di dedico. Ciao guide Mickey Mouse o da Mickey Mouse. Lascia se luca, ciao di greca, ciao di greca, ma da di scuola di greca. Questo non è ancora da auxiliar. მეუთხარი iPhone-ი მეკიდა. თვითონ iPhone-ს არ დაროყენ. აა ხო ესია რა, ასე რომ ლუკა ძალიან მალე გექნება. აი ესდი მაგარი ბიჭი ყავს. ეხლა ესე გავაკეთოთ. აა თქვენ მომძადეთ სცენაზე. აა პაპარაცება, ხო, სურათი გადაიღეთ, ერთი სურათი მერე ბავშვები ამოვლენ, დააგზელეთ თქვენ მოიხდეთ. ფოტოსესია, პაპარაცება, იმაჯერ ფოტო აგარატები. Oh.